მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, თქვენი მყოფებით ტაროს არხზე. ვისაც არ გამოგიწერია ტაროს არხი და ხართ სტუმრის სტატუსით შემოსული, გამოიწერეთ, რომ არ გამოგჩეთ აი ასეთი საინტერესო ტაროს საჯარო გაშლები, ინფორმაციები, პროგნოზები. თქვენ წინაშეა, როგორც ხედავთ, ზელანდიის ტარო. Da, și să vă amisat, rugur să putea pitu că tu ai întâi scai și lipa Zelandis Taro. Ase tema ze. Tu ai ni bedia ki odertat, rașim tuhevași, mohteba tu ai ni ertat copna, n-am duilat că cer debat tu ai nis. Aba vnahot, ra informația cu tu ai întâi, am asa înda ca și rebit. N-am duilat tu ai ni bedia, e sa damiani, aba vnahot. Taro გაიშლება სქემის მიხედვით ხუთ პოზიციად, ანუ ხუთი შეკითხვა იქნება დასმული. Ესე იგი, საუბრობთ ასე თემაზე. Თქვენი ბედია კი იყოთ ერთად. Რამდენად გიწერიათ თქვენ ერთად ყოფნა, ანუ გესმით, რა შემთხვევაში მოხდება თქვენი ერთად ყოფნა, ნამდვილად გჭირდებათ თქვენი ის პირველი. Როგორ გხედავთ თქვენ ერთად ტარო? Პირველი შეკითხვა. Მეორე, მისი სურვილი იყოს თქვენთან. Მესამე, მისი ერთგულება. Მეოთხე, მისი ინტერესი. Მეხუთე, თქვენ ერთად ორნი, როგორ ხედავს ამას ტარო? Პირველი, როგორ ხედავთ თქვენ ერთად ტარო? Ехла ამ ეტაპზე. Აქ ჩანს ინფორმაცია, როცა ორი ადამიანი ეცებს უფრო მეტ სრულყოფილებას ურთიერთობიდან. Თქვენ ორივე გინდათ რაღაცა უფრო მეტი ამ ურთიერთობიდან. Ეს არის მთლიანად აი გრძნობების მორევი, რომელშიც თქვენ ორივე იმყოფებით. Ორივეს მეტი გინდათ, თითქოს ერთმანეთიდან რაღაცას ითხოვთ, უფრო მეტს. Არ ხართ, აი რაღაცით უკმაყოფილოები ხართ ორივე მხარე. Რა არის ეს რაღაცა? Ალბათ თქვენ თვითონ გეცოდინებათ. მხარდაჭერა სამყაროსი. სამყაროს მხარდაჭერა ორივეს თქვენთან. Თქვენი სიყვარულის მხარდაჭერა. Ეს არის სრულყოფილების არკანი ამავე დროს. Ეს არის ტრანსფორმაციის არკანი, როცა ურთიერთობა ვითარდება, როცა აი კონფლიქტების გზით წყვილი ახერხებს ერთმანეთის კარგად გაცნობას. Გესმით? კონფლიქტების დროს ხო ყველაზე კარგად შეიცნობა ადამიანი, ხო? Შეიძლება ითქვას, რომ აი ხანდახან აი თქვენი რაღაცა ესეთი მსუბუქი წაგენკლავება და კონფლიქტი გეხმარებათ თქვენ, რომ ერთმანეთი უფრო კარგად გაიცნოთ. Აქ სერიოზული კონფლიქტი არ ჩანს. Აბა მისი სურვილი იყოს თქვენთან. Აბა ვნახოთ მისი სურვილი რო იყოს თქვენთან. Აი ნახეთ ჩემო კარგო. Მისი სურვილი არის დიდია მისი სურვილი რომ თქვენთან იყოს მართლაც. Ის არაფერს არ იშურებს თქვენთვის, თქვენი სიყვარულისთვის, ამ ურთიერთობისთვის რომ იყოს თქვენთან ახლოს. Ai nahet, ai rogorț, ai amarcanz, iar ahat salieni se tim. Scoate șoris, sota da picrebuli adamiani, da picrebuli adamiani, romelic, icit gulsa moi rebsta mokcemt. Tkven memgoni, bolom de vera pasept miskusnobas ho, vera pasept miskusnobas bolom de an verhute bit miskusnobas, tu ramdinat zlirat uquarhart tkven. Mesame. Misi ertkuleba vnahot, aba misi ertkuleba, rogor khedavs, ai chemo kargo, rogor khedavs misi ertkulebas. Misi ertkuleba aris ai aseti. Kidev rogorc gitkharet, gulsa moiqebs da mokcemt. Ugo tken unda dainakhot es.
თქვენ ყველაფერს ამას ხედავთ, მაგრამ იცით რა არის? რაღაც თითქოს უინტერესო გახდა, რაღაც თითქოს გაიცრიცა აი ეს გრძნობა თქვენს თვალში და თითქოს აი თქვენ თვლით რომ ესე უნდა იყოს, მე ვიმსახურებ და მას უნდა ვუყვარდე. ასე არ არის, ჩემო კარგო. ბევრს ენატრება ასეთი სიყვარული, მაგრამ არა აქვთ. ასეთი სიყვარული იშვიათია, ასეთი ნამდვილი სიყვარული. Mas unda tkventan qopna is tkveni ertgulia. Kidev geunebit ak tken unda dainakhot ais grznoba. Sheleba dakargot kidevats itsit ra shemtkhovashi gemokrebat tken misi dakargva tu tken ar daafasebt. Gesmit tu tken ar daafasebt am grznobas sheleba samqarom es tsaigos ukan. Anu chatvalit tken es grznoba rogots khvtis madli. Ღვთის მადლი უნდა მიიღოთ, აი როგორც ღვთის მადლი, ისე უნდა მიიღოთ ეს გრძნობა. მეოთხე, მისი ინტერესი არის თქვენი სული. ის ცდილობს, რომ რაღაცნაირად აი წაიკითხოს თქვენი სული ბოლომდე, მაგრამ თქვენ არაძლევთ ამის საშუალებას. Arăzlet amisă șoalebas. Ese adamiani imqopeba faktiurat iluziashi. Da, etcetera, imdenat grznobebi azlevs imisă șoalebas, ese iqos iluziashi. Ai tkventan mas unda qopna, tkventan ertat unda ai qvelaperi, tkventan ertat sikdilits ki. Mas undi khart ai sulit khortsamde. Magram tkven arăzlet amisă șoalebas. Arăzlevt amis sașoalebas, ragat itit ra sul, ragat sul ragatsa mizezebs egart. Moglet ar uptkhildebit am grznobas. Sheileba gagiprindet chemo kargo minda gitkhrat es grznoba vinaidan tken mas aze arafasebt. Mekhute. Tken ertat orni, rogor khedavs amas taro. Tken ertat orni. Mengoni khedavt kho chemo kargo. Titkos orive ert sipdqeze khart, magram mentalobit ragats sva da sva. Tken gijirt misi gageba. Tsdilobs is rom ragatsnairat gagigot qvelaper, magram tken mas ver ugebt, itsit, ai tken ragatsa svagan khart, titkos svagan. Magram orive tlenobashi ert sivrceshi khart, gesmit. Ert sivrceshi khart, ert urtiertobashi khart, magram tken sulierat mentalurat khart svagan. Albat es imisi bralia, rom mentalur sulieri ganvitarebis sva safekhurze imqopebit. Diaq, sulieri ganvitarebis sva safekhurze. Upro dabal safekhurze. Ver ugebt mas. Ეს ადამიანი არ არის დასაკარგი, მინდა გითხრათ. Არ არის დასაკარგი და მოდი აბა შევეკითხოთ პერსპექტივა, თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. თქვენი ურთიერთობის პერსპექტივა. ეს არის ცხრიანის არკანი, ცხრიანი და აქ ჩანს მცდელობა. Tkveni misi, albat upro misi. Da tkveni, icit rogori, tkveni upro gantavisuplebis. Tkventvis upro prioritetulia am shemtkhovashi gantavisupleba. Ar khart tken mzat ojakhistvis, ar khart. Tken upro gjirdebat ragas tavisupali siqvaruli, gesmit, romantiuli urtiertoba tavisupali siqvaruli da sheileba tkventvis arts moiazreba es urtiertoba daojakh, rogor daojakheba. Ai im pirovnebistvis ki И батоно, и серьёзულად ფიქრობთ თქვენზე. თქვენ გინდათ რაღაცნაირად გაუსხლტეთ მას. თუმცა გრძნობთ კიდევაც, რომ თქვენთვის სასურველია გესმით. ყველაფერს გრძნობთ აბსოლუტურად, რომ ის არის რაღაც აი ბედი თითქოს, რომ ყველას არ შეუძლია ასე უყვარდეთ როგორც მას, მაგრამ აი მაინც რაღაცნაირად არაფასებთ. მაინც ეთამაშებით, მაინც ირონიულად უყურებთ მის გრძნობას. რატომ გემართებათ ეს? Ai ასე კარგავენ ადამიანები თავიანთ ბედს, ნამდვილ სიყვარულს. Ეს იყო პირველი ვარიანტის ინფორმაცია. თქვენ წინაშია ზელანდიის ტარო. მეორე ვარიანტისთვის.
მეორე ვარიანტიც ისე ვსაუბრობთ ასე თემაზე. ნამდვილად თქვენი ბედია ის როგორ ხედავს ტარო თქვენს ურთიერთობას, რა შემთხვევაში მოხდება თქვენი ერთად ყოფნა, ნამდვილად გჭირდებათ თქვენი ის. ვნახოთ. ტარო გაიშლება მეორე ვარიანტისთვის ხუთ პოზიციად. პირველი მეორე მესამე მეოთხე მეხუთე პირველი მეორე ვარიანტისთვის როგორ ხედავთ თქვენ ერთად ტარო როგორ ხედავთ აქ არის ასეთი სიტუაცია, აქ ჩანს ცოტა დაპაუზებული ურთიერთობა, თქვენ ხედავთ მარტო და თითქოს ურთიერთობა ქრება, რაღაც გაცივდა ეს ურთიერთობა, თქვენი ყურადღება მის მიმართული და მომლოდინე რეჟიმში, რომ გამოჩნდება თუ არა, ეს არის ორიანის არკანი, და თქვენი ფიქრები გამოჩნდება თუ არა, რას იზავს ნაბიჯს გადმოდგამს თუ არა. ისეთ რა არის, თქვენი მთლიანად ემოციებში ხართ ამ ეტაპზე, ამ დღეებში, აი ეს პერიოდი და ხართ მომლოდინე რეჟიმში. არის პერსპექტივა, არის პერსპექტივა, მთლიანად არ გასულა ეს ადამიანი თქვენი ცხოვრებიდან. მეორე, მისი სურვილი იყოს თქვენთან. Apa vnachot, misi survili, ihos tkventan. Ce mu karko, icit ra aris, es adamiani. Es adamiani, ara seriozulot urebda am urtiertoba. Sheliba itkvas rom, mas tkventan mimartebashi kovzi chauvarda natsarshi. Ragats bolomde titkos tkven ar daghqevit mis survils da aman gamoizvia is rom is gavida tkveni tskhovrebidan. Გესმით? ეს პიროვნება შეიძლება ითქვას, რომ აი როგორ გითხრათ, ერთგვარი გამოცდა იყო თქვენ ცხოვრებაში და მინდა გითხრათ, რომ თქვენ ეს გამოცდა მაღალ ქულაზე ჩააბარეთ. ეს იყო ცდუნება თქვენთვის. სერიოზული ცდუნება. Და მოდით ნახოთ აქვე შევეკითხები აი ამ არკანთან დაკავშირებით, რამდენად სიკეთეს მოგიტანდათ აი ეს ამბავი თქვენ. რამდენად სიკეთეს მოგიტანდათ ეს ამბავი თქვენ. თქვენ დაგიცვათ თქვენმა ფარველმა ანგელოზმა ჩემო კარგო. რა სიკეთეზია საუბარი? მოდით ნახოთ მისი ფიქრებია თქვენს მიმართ. მისი ფიქრები თქვენს მიმართ. Ai nachet, ai acțiuns, ai reacție tip irovne, ba, romelic, se vara uxnis calbaton, ho? Ძალიან ლამაზი ურთიერთობა, შეიძლება ითქვას მუხლებზედაც, რომ შეიძლება დაგიჩოქოთ მამაკაცმა დაგითხრათ, რომ მიყვარხართ და ასე შემდეგ. Acțiuns 6-იანი, 6-იანი ეს ციფრი, მატერიალური ციფრი, მიძიერი რაღაც ესეთი გრძნობები, როცა როცა პოზიტიური და ნეგატიური ენერგიები გარეთ იღვრება და გესმით, როცა პოზიტიური ენერგიები, აი ეს პირდაპირ ასხივებს ადამიანს, როცა ინ ნეგატიურია, იმასაც ვერ მალავს. 6-იანი ციფრი ესეთია. ხო, აი აქაც ეს ადამიანი გამოხატავს თავის გრძნობებს. ერთის მხრივ ერთი შეხედვით ძალიან ლამაზად, კი ბატონო, აბა მისი გულწრფელობა ვნახოთ. მისი გულწრფელობა მისი გულწრფელობა, ჩემო კარგო, აი აქ არის ესეთი ინფორმაცია. ეს ამოვიდა აქ ისეთი გრძნობა, აი ამ გულწრფელობასთან დაკავშირებით, რომ ეს არ არის თლათ ის გრძნობა, რაც ჭირდება, ხო? ანუ მემხედველობაში მაქვს გულწრფელობა. გულწრფელობა. აქ შეიძლება კიდევ, ესე იგი, ეს მერამდენია, მეორე, მესამე. მოდით ნახოთ ახლა მესამე, მისი ერთგულება. მისი ერთგულება. აი აქ ჩანს ამ პიროვნების
ესე იგი, აქვე ჩანს თქვენ ვიზუალიზაცია, თუ თქვენ შეგიძლიათ გამოიყენოთ ვიზუალიზაციის პრინციპით, თუ გინდათ, რომ თქვენ ეს პიროვნება დაიბრუნოთ და ისეთი დაიბრუნოთ, როგორიც თქვენ გინდათ. ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ, რომ ამ ადამიანს თქვენ უყვარხართ, გიჟდება თქვენზე, რომ თქვენს გარდა სხვა ქალი არ არსებობს და წარმოიდგინეთ აი ამ სიტუაციაში თქვენი თავი. Წარმოიდგინეთ. Ანუ თქვენ კარნახობთ ტარო, ზელანდიის ტარო, კარნახობთ ვიზუალიზაციას ამ სიტუაციაში. Რომ წარმოიდგინოთ აი ეს პიროვნება, წარმოიდგინეთ აი ეს პიროვნება, რომელიც შეიძლება თქვენი მორჩილიც კი გახადოთ აი ამ თქვენი ვიზუალიზაციის პრინციპით. Წარმოიდგინეთ ეს ადამიანი, აი დასკრინეთ ეს არგანი. Da, ჩაუღრმავდით ამ გამოსახულებას, ჩაუღრმავდით და წარმოიდგინეთ, რომ ამ ადამიანს ეს ადამიანი გემორჩილება თქვენ, უყვარხართ მას და თქვენს გარეშე არ შეუძლია. Კარგით. მეოთხე, ესე იგი, მეოთხე ეს არის მისი ინტერესი. მისი ინტერესი არის, ჩემო კარგო, ეს არის ემოციები, გრძნობები, რა თქმა უნდა, და რა თქმა უნდა, თქვენი დამორჩილება, რომ თქვენ დაყვეთ მის სურვილებს, გესმით, და აი, როი თქვენ, აი, თქვენ თლიანად დაგემოთ, თქვენი სული, გული, სხეული დაიმორჩილოს მან თლიანად. Ხო, მაგრამ იცით რა არის? Აქ ორნაირი სურვილია, ესე იგი თქვენი სურვილი სხვანაირი სურვილია, თქვენი სურვილი არის სულიერი. გესმით? თქვენ გიყვართ ის, მაგრამ მას ფიზიკურად უნდიხართ. მას მოსწონხართ ფიზიკურად. Როგორც შეიძლება ადამიანს მაგათად უყვარდეს რაღაცა გემრიელი საჭმელი, მას რო შეჭამს, დაგმაყოფილდება და მორჩა, ხო? აი ესე მოსწონხართ თქვენ მას. Და თქვენ კი გიყვართ ის სულიერად. Când mi-s gărișe așa gătliat. Amitom, imi s-a tvi sorom tkven ეს ადამიანი წამოიყვანოთ თქვენი მიმართულებით როგორ სულიერი მხრივ, სულის მხრივ და მასში აი ეს მატერიალური ხორციელი სურვილი გადავიდეს, განვითარდეს და სულიერებაში გადავიდეს, გესმით? Და მას უყვარდეთ როგორ სულიერი ადამიანი და არა როგორ ხორციელი, ხო? Მაშინ უნდა ჩაატაროთ ვიზუალიზაცია, რომელიც გითხარით აი ეს. Და აი ამის მიხედვით წარმოიდგინეთ თქვენ ამ ურთიერთობაში, რომ ხართ ერთად, ტკბილად, ურთიერთგაგებით, ძალიან მეგობრულად, აი თქვენ რო რაღაცას ეტყვით და ის რომ მოგისმენთ დიდი ყურადღებით და ერთგულება იქნება, გესმით, თქვენ შორის. მეხუთე, თქვენ ერთად ორნი, როგორ ხედავს ამას ტარო? Თქვენ ერთად ორნი. Თქვენ ერთად ორნი. ამის მიხედვით, როგორ გითხრათ ახლა, თქვენ რაღაცა პერიოდი ჩანხართ, აი ესე მარტო, უნდა იმუშაოთ ამ სიტუაციაზე, უნდა იმუშაოთ და უნდა გაგზავნოთ მისი მიმართულებით, აი ეს თქვენი, მიზანი, ეს თქვენი ზრახვა, რასაც თქვენ აპირებთ, აი ვიზუალიზაციის პრინციპით მის დამორჩილებას. Ეს ერთგვარი მაგია, მაგრამ თეთრი მაგია, გესმით? თქვენ გინდათ, რომ რაღაც უფრო ნათელი ენერგიებით აღავსოთ ეს ადამიანი. მხოლოდ სინათლე, მხოლოდ სიკე და მხოლოდ სიყვარულით მოქმედებთ, გესმით? ვიზუალიზაციის პრინციპით წარმოიდგინეთ, რომ აი თქვენი ინტერესები მოახვიეთ ამ ადამიანს ირგვლივ, აი რაღაც ვარდისფერ ფერებში, ვარდისფერ ნისლში გახვიეთ, ეს ვიზუალიზაცია ასე მუშაობს. Და წამოვა ეს ადამიანი თქვენი მიმართულებით. გადმოდგავს ნაბიჯს. ვნახოთ თქვენი ურთიერთობის გაგრძელების პერსპექტივა. არ დაიშოროთ დრო და იმუშავეთ ამ საკითხზე. Და არავითარი დაძღუნვა, არავითარი დეპრესია, არავითარი ნერვიულობა, ძალიან ლაითად, ძალიან ტკბილად სიყვარულის ენერგიები გაუგზავნეთ ამ პიროვნებას. Და ენერგოინფორმაციული ველით მას მიუვა აუცილებლად ტელეპათიურად აი ეს ენერგიები. ჩვენ ყველანი ერთ ენერგოინფორმაციულ ველში ვართ გახვეული. იცოდით?
ამიტომ ჩვენი აზრები, ჩვენს აზრებს სხვადასხვანაირად გებულობენ, აი განსაკუთრებით შეყვარებულები. Როცა ორ ადამიანს, ქალსა მამაკაცს ერთად ქონია ოდესმე ურთიერთობა, ცნობები, ისინი ტელეპათიურად უგზავნიან ერთმანეთს აი ამ აზრებს. Ar gonia, tu kenezi ești în tovar, magateat, ghipi creatorul neta da mireco, am tot martlat regas. Andat, când a ghiriat mobilul, rechindat tare cu ada, am rus is regas. Ai ragas, eseti momente bi ar coniat. Esimas nici nu sunt, ce în vart, erti energoinformații uvelși. Telepate urat, ce în gvesmis, ești manetis. Dar gansa cu trebuie, ce oare buleps, esmit, ești manetis, da, etmetis, că snobeps, că snoben. Da, amit om vizualizații, vizualizații, ICT, principit, tkven, șețlet, ampirovnebis, da, brunebas. Gakti urdeba es, hazi, es gza, gesmit, uprometat, da, itzreps, es sihșireb, energoinformații, sihșireb, vibrirebas, da, itzreps, da, mas miuva es, alhebi, es informația, energoinformațiul doneze. Da, iscat mutgam snapit, an dagire gavt, an șemugă hmaurebat. Holot siketem, holot aiseti sit, po rogoricul snobebit, ca tu când mi smimart, aiseti ca ugzalit. Magra mehl mai interesează ertiravața. Ramdenat girit, tu când este da, amadamienis, da, bruneba, ramdenat girit, da, bamnahot. Ramdenat girit, amadamienis, da, bruneba. Ramdenat ghirirt. Ramdenat ghirirt am adamenit dabruneba. Minda ghitrat rom mai zamait tkveni araris espironeba. Imit omrom igivet reze mogitzevt gavla. Gesmet ce elba echla gad modgas nabiji. Ragaza periodi igos tkventan. Magram es adamien naglevat tu sheitsuleba. Ხო, რაღაც აი ესეთი. Მოდით ნახოთ ამ ადამიანის გარეშე თქვენს პირად ცხოვრებას როგორ ხედავს და რო. Აი ნახეთ თქვენს პირად ცხოვრებას როგორ ხედავს და რო. Თქვენ უნდა დაუფიქრეთ თქვენს ცხოვრებას, შემოკარგო აწონდაწონოთ ყველაფერი, რა არის თქვენთვის მნიშვნელოვანი და აი მიმართულებით იაროთ, გესმით? Თქვენს თავს დაუსახეთ რაღაცა მიზანი, რომ აი რა არ გაკმაყოფილებთ თქვენ თავში. თქვენ თავს უთხარით, აი მე მინდა რომ აი ასეთი ვიყო, ხო? Და დასახეთ მიზნად. Ასეთი უნდა ვიყო, ასეთი უნდა ვიყო. Ეს არის ერთგვარი აფირმაცია. Მე კარგი ვარ, მე მომხიბლელი ვარ, მე მიმზიდველი ვარ, მე ვუყვარ ვარ ადამიანებს, მე ვუყვარ ვარ ჩემს ჩაფიქრებულ პიროვნებას. Აი ეს აფირმაციები თქვით, ხშირად. Imeauret, oveltre, da es mușaops. Da tkven aset nairat, sheiknit, tkven irguliv, aim atmosferos. Rugoris tkven gindatrom ihos. Tkven irguliv, ais situațiebi. Tkven ganagarzava, tkveni sheqvarebuli, upro ertguli ikneba tkveni. Da, isit ra aris, es harmonizireba unda moaghdinot tkveni aim sivrcis, rashits, sadats imqopebit. Harmonizireba. Ragaz nateli energiebit, ragaz lotsvebit, pozitivit, siqvarulit unda gaajerot is ai sivrce, is atmosfero, sadats imqopebit. Rom negativis adgili ar iqos. Kho, moklet ai ese gagvigzelda chven saubari, or variantat gaishala da ro Zelandi. Aset temaze, tkveni bedia ki iqot ertat. Რა შემთხვევაში მოხდება თქვენი ერთად ყოფნა? Ნამდვილად გჭირდება თქვენის და დაისვა ხუთი შეკითხვა. Როგორ ხედავთ თქვენ ერთად დარო? Მეორე შეკითხვა, მისი სურვილი იყოს თქვენთან? Მესამე შეკითხვა, მისი ერთგულება? Მეოთხე შეკითხვა, მისი ინტერესი? Და მეხუთე შეკითხვა, თქვენ ერთად ორნი როგორ ხედავს ამას დარო? Აი ესეთი იყო ჩემოკარგება ეს ინფორმაცია, ერთგვარი პროგნოზი, გაფრთხილება. Da, თქვენ წინაშე იყო ეს შესანიშნავი ტარო, ტარო ზელანდის. Ძალიან საინტერესო შინაარსის დასტა, მინდა გითხრათ და ჯერ კიდევ ვწავლობ ამ დასტას, ბოლომდე ჯერ კიდევ არ მისწავლია. Ხო, გამოხატეთ თქვენი მადლიერება, დააწყაბეთ ვიდეოს ქვემოთ, დაალაიქეთ, ეს მადლიერება აუცილებელია ტაროსთვის, ჩემთვის, ტაროს არხის წარმატებისთვის.
Personalurat aros cardis gashlis psorvaltatvis shegakhsenet chems teleponis nomers 599-777-383. Vimeureb 599-577-383. Da mireket dami mesijet, da vtkvat dro saati da tkventvis gavshalot daro. Ai ase damgvarat chemo karkebo droebit gemshvidobebit. Videos ქვემოთ არის ინფორმაცია იმ აპლიკაციების, სადაც ჩვენ გავშლით დაროს ვიდეოს არის საშუალებით. Ამოირჩიეთ რომელიმე აპლიკაცია და იმ აპლიკაციიდან მომწერეთ. Ასეთი მომსახურება არის ფასიანი და აი ამაზე პირადად მოგახსენებთ. Მინდა ასეთნაირად დროებით დაგემშვიდობოთ, მომავალ შეხვედრამდე ღვთისმფარველობა ქონოდეთ.